მოგესალმებით, ტია ჯიზე ტელესახე და მოდის მიმდევარი ეკატერინა ფანგანი შეყვარებულთან, იურა რუბენიასთან და ოჯახის წევრებთან ერთად წყალტუბოს კურორტზე ისვენებს. ამის შესახებ ეკომ საკუთარ ინსტაგრამ გამომწერებს სამცნო და ფოტოების გამოაქვეყნა. როგორც ეკოს მიერ გამოქვეყნებული ფოტოებიდან ირკვევა, მისი შეყვარებული ტატუ ხელოვნებით არის გადაცებული. ტელესახე არაჩვეულებრივ ფორმაშია. ცნობისათვის პროფესიით იურისტი, ტელეწამყვანი ეკო ფანგანი ინსტაგრამზე საკმაოდ აქტიურია და გულშემატკივრებს ხშირად უზიარებს საკუთარ ფოტოებს. ცოტა ხნის წინ მან ინსტაგრამ სტორის საშუალებით ერთ-ერთ გამომწერს უპასუხა, თქვა, რომ შეყვარებულია. ეკო რჩეულთან, იურა რუბენიასთან ერთად გადაღებულ ფოტოებს ხშირად აქვეყნებს და უამრავ კომპლიმენტებსაც იღებს. თავად კი წერს, რომ ყველა ადამიანი თავად ქმნის და ირჩევს თავის სპირად ბედნიერებას, რადგან ეს ვიცი, ამიტომ სულ ბედნიერი ვარ, ამბობს ეკო სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.